მაგრამ მე უნდა დავიკვეხვა და დღეს უნდა მია. ბიჭო, ვიდეოს ვიღებ აგერ და არ ვცალიბე. რომელი ხარ შენ? აა, დათო, ვიდეოს იღებ? ხო. ბიჭო, გამოვაცინე ერთი წუთი. გამარჯობა ჩემო მაყურებლებო. როგორ ხართ? დავრუნდით ისე 2025 წელს და ამიტომ დღეს უნდა გადავიღოთ ჩელენჯი, სამი დროშა უნდა დახატო. დათო. რა თქმა უნდა. კაი, რა დავხატო? პირველ დახატე ბულგარეთის დროშა. ბულგარეთი? Too easy, man. აი, ფანქრების მაქვს აგერ მომზადებული, მეგობრებო, ხო და დავხატავ. და მალე დაგიბრუნდებით. კაი, მეგობრებო, დავბრუნდით და დავხატე აგერ ბულგარეთის დროშა. და სწორია? დანახე აბა. აგერ. ნუ, არა უშავს, კი სწორია. 10-დან 10-დან 8. მე ანუ მეგობრებო, იქნება ჩემი ძმის დავალება და ნახოთ რა დავალებას ეტყვი რა უნდა დახატოს. აჩვენე მეგობრებო. ანუ რომელი დროშა ხო? რომელი დროშა ხო? ხო, აჩვენე ჩემ მეგობრებს. გამარჯობათ ყველას მეგობრებო. და დავიწყო შენ დახატე უკრაინის დროშა. ძალიან ადვილია. კაი, დაგიბრუნდებით. კაი, მეგობრებო, დავხატეთ აგერ უკრაინის დროშა და შემიფასე რანაირად დავხატე? და 9. 9? კაია? კაი. ახლა რა დავხატო? რომელი დროშა? ეხლა დახატე. შენ დახატე. ამერიკა. ამერიკა! ახლა ვარსკვლავით ვერ დავხატო. კაი, მეგობრებო, დაგიბრუნდით და აგერა ჩემი ამერიკის დროშა. ხო და შეაფასე აბა რანაირად დავხატე? 10-დან ეს რანაირია ბიჭო? რა? 10-დან 3. კაი, არა უშავს, რა უშავს. აი, მოკლედ მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ. უნდა კარგად იყავით მეგობრებო. ხო, კარგად იყავით და წარმატებებს გისურვებთ. კაი, აბა დაგემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ რომ გამომიწეროთ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, არ დაგავიწყდეთ რომ დამილაიქოთ. კაი, აბა დაგემშვიდობებით, აბა კარგად. კარგად.